Antikorupciული bürus გადაწყვეტილება იყო ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ისაუბრა პრემიერმა. Თემაზე დილიდან შეფასებები კეთდება როგორც მართულ გუნდში, ასევე ოპოზიციაში. სახელისუფლებო გუნდის ოპონენტების ნაწილი რაჟდან კუპრაშვილს კანონდარღვევაში ადანაშაულებს, საპარლამენტო უმრავლესობა კი აღნიშნულ ნაბიჯს უწოდებს ლეგიტიმურს. თათია მაყაშვილი შემოგვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. Premier-ministrმა რაჟდენ კუპრაშვილის დღევანდელ განცხადებასთან დაკავშირებით ისაუბრა, როგორც ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, ანტიკორუფციული ბიურო ეს არ არის პოლიტიკური უწყება, შესაბამისად ეს ბიურო იღებს გადაწყვეტილებას მხოლოდ სამართლებრივი საფუძვლებიდან გამომდინარე. თუმცა პრემიერ-მინისტრს მიაჩნია, რომ არის შემთხვევები, როდესაც სამართლებრივ საფუძვლებს აღემატება ქვეყნის სახელმწიფოებრივი ინტერესები და სწორედ ეს შემთხვევა იყო პრემიერ-მინისტრის აზრით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთან დაკავშირებით ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მინიჭებული სტატუსი. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ აღნიშნულ სტატუსს შესაძლებელი არის გამოეწვია გარე მანიპულაციების, პოლიტიკური მანიპულაციების გააქტიურების საფუძველი. შესაბამისად ირაკლი კობახიძეს მიაჩნია, რომ როგორც თავად მან, როგორც პრემიერ-მინისტრმა, ასევე რაჟდენ კუპრაშვილმა, როგორც ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა, სწორად შეაფასა ვითარება და ის საფრთხეები, რომლებიც არსებობს მის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. Antikorupsiuli biuro არ არის პოლიტიკური ორგანო. აქედან გამომდინარე, ანტიკორუფციული ბიურო მოქმედებს არსებითად სამართლებრივი კრიტერიუმები. თავიდან ბოლომდე წმინდა სამართლებრივი კრიტერიუმებით ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ წმინდა სამართლებრივი კრიტერიუმებთან ერთად სახელმწიფოებრივი მიზანშეწონილობის კრიტერიუმიდანაც ამოვიდეთ, როცა მშელობს შესაბამის საკითხებთან დაკავშირებით. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ წარვადგენთ შესაბამისი მოწოდება ანტიკორუფციული ბიუროს წინაშე. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში არ იქნებოდა მიზანშეწონილი, მიუხედავად სათანადო პირობების არსებობისა, საერთაშორისო გამჭვირვალობისთვის თუ მსგავსი ორგანიზაციებისთვის ასეთი სტატუსის შეფარდება. ერთმარტივი მიზეზის გამო ეს უბრალოდ არაფერს არ იძლევა. ერთადერთი, რასაც ეს იძლევა, არის ის, რომ შეიძლება ვიღაცებს ჰქონდეთ საბაბი სპეკულირებისათვის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ვერავის ვერ გააგვირვებს თავისი საარჩევნო დაგვირვებით. ვერც 2020 წელს გააგვირვა და მეთამეს ვერც 2024 წელს გააგვირვებს. ესეთი შელახული აქვს მას რეპუტაცია. აქედან გამომდინარე, უმჯობესი იქნებოდა, რომ არავის არ მიგვეცა არავითარი საბაბი საუბრებისთვის, სპეკულაციებისთვის. და კიდევ ერთხელ გამიმერვებ, რომ კარგია, რომ გაიზიარა ანტიკორუფციულმა ბიურომ ჩვენი შესაბამისი მოწოდება. მიუხედავად იმისა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ყოფილმა კონკრეტულმა წევრებმა, მაგალითად ლელა ჯავახიშვილმა, რომელიც იყო აირჩიე ევროპას ერთ-ერთი დამფუძნებელი, გადაინაცვლა ღიად პოლიტიკაში და ის ახლა არის ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიის მეოცე ნომერი, ოპოზიციის ნაწილს მიაჩნია, რომ ანტიკორუფციული ბიუროს აქამდე მიღებული გადაწყვეტილება იყო კანონდარღვევა და ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ ანტიკორუფციულმა ბიურომ ორჯერ დაარღვია კანონი, ერთხელ როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და სხვა სუბიექტებს მიანიჭა პოლიტიკური ინტერესების მქონე სტატუსი და მეორედ, როდესაც მათ გამოიყენა დისკრეციის უფლება და გააუქმა საკუთარი გადაწყვეტილება. თუმცა მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილება იყო სრულიად ლეგიტიმური და ამ შემთხვევაში, როგორც ირაკლი კობახიძე, ასევე ანტიკორუფციული ბიუროს წარმომადგენლები სწორედ აფასებენ ვითარებას, როდესაც საუბრობენ ამ გადაწყვეტილების გარშემო შესაძლო საფრთხეებზე. ანტიკორუფციული ბიურო კი არა, რომელსაც უნდა ებრძოლოს კორუფციას, ანუ ხელისუფლების მიერ ჩადენილ უკანონო ქმედებას, არამედ მორიგი ინსტრუმენტი ბიძინა ივანიშვილის კრიმინალური და მოღალატური ბანდის ხელში, იმისთვის რომ არ დაუშვას თავისუფალი მოქმედება საქართველოს კონსტიტუციის ჩარჩოებში და ფარგლებში და ამ პრინციპებიდან გამომდინარე იმ სტრუქტურებისა, რომელმაც უნდა ემსახურონ ქართულ დემოკრატიას. ის როგორც ჩანს ცდილობს, რომ აი რაღაცა დისკრეციაზე მითითებით თითქოს გადაიტანოს პასუხისგებლობა ანტიკორუფციულ ბიუროზე, მაგრამ როგორი უკანონობაც გააკეთა ანტიკორუფციულმა ბიურომ კობახიძის კარნახით და კობახიძის დაწერილი ტექსტით, როდესაც
აუკრძალა საერთაშორისო გამჭვირვალობას დაკურვება, ისეთი უკანონობა გააკეთა ეხლა საერთაშორისო, როდესაც მის მიერვე მიღებული გადაწყვეტილება გააუქმა. ვახიძემ რატომ მოუწოდა მაგ ნაწილში ბოლომდე არა ვარ ჩამოყალიბებული, არ ვიცი მან რა მოხდა ზუსტად, მაგრამ ვახიძე რომ მოუწოდებდა მე ადმინისტრაციული ორგანოები რომ იმას გააკეთებდნენ, რასაც მოუწოდებდნენ, მგონი არ მაშინ ეჭვი არავის არეპარებდა. კაპიტანი გიგაურის NGO-ზე თუ ვისაუბრებთ, რომ ხა კაპიტანი გიგაური არის პირდაპირ მხარე, მიკერძოებული პიროვნება, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი აქტივისტი, რომელიც იკავებდა ძალიან მაღალ თანამდებობებს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს ძალოვან სტრუქტურებში. შესაბამისად, ხა მის ობიექტურობაზე საუბარი ცოტა ზედმეტია. ისედაც ლუსტრირებული არის ესეთი ტიპის NGO ორგანიზაციები უკვე ჩვენ საზოგადოებაში და შესაბამისად, ხა მათ რაღაცა ნეგატიურ დასკვნას, რომელიც წინასწარ ვიცით, რომ თვითონ დახატავენ და გააფერადებენ, რა თქმა უნდა, ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს. მარგინალიზებული ნაწილი წარმოადგენს გაპოლიტიკირებულ არასამთავრობო ორგანიზაციების ერთ გუნდს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ პოლიტიკურ ველზე უნდა იყოს და თან ამავე დროს არავინ არაფერი არ უნდა მოსთხოვოს, არც ტრანსპარენტულობა, არც გამჭვირვალობა. მავნებლობის ხარისხი, რომელიც მათ უნდათ რომ დანერგონ, დათესონ, შემოიტანონ საქართველოს დღევანდელ პოლიტიკურ ატმოსფეროში, უნდა იქნეს დაზღვეული. პრემიერ-მინისტრმა ანტიკორუფციულ ბიუროს გადაწყვეტილების გადახედვასთან დაკავშირებით გუშინ მოუწოდა დღეს დილით კი ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა რაშდენ კუპრაშვილმა გააკეთა განცხადება, რომ ის იყენებს თავის დისკრეციულ უფლებას და როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ასევე სხვა სუბიექტებს გააუქმებს სტატუსს, რომ ისინი არიან საარჩევნო სუბიექტები. მადლობა თათია. თათია მაყაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.